რა არის ეროვნული უსაფრთხო. სულაც არ არის ეს სიმშვიდე, სტაბილურობა და სიწყნარე, ეს არის მუდმივი მუშაობა ძალიან კონკრეტული მიზნისთვის. ეროვნული უსაფრთხოება. რის უსაფრთხოება? ერის. მაშინ რა არის ერი? ეს არის სამი კომპონენტი. მამული, ენა, სარწმუნოება. ამას სათანადოდ ვერ გავიგებდით სკოლაში. ისევე როგორც ვერც ვეფხისტყაოსანს ვიგებდით მაშინ. ტრივიალურია, თითქოს გაცვეთილი, მაგრამ მთელი ფუნდამენტი, რაზეც დგას ერი და შესაბამისად მისი უსაფრთხოება, არის ამ უმარტივეს და ამავდროულად უგენიალურეს კომპოზიციაში, სადაც გევალებათ სამივე კომპონენტის დაცვა. დავიწყოთ მარტივით. მამული. გასაგებია, რომ ეს არის ტერიტორიული მთლიანობა და არ მხოლოდ. ენა. განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ენას უსაფრთხოებაში. ის რა ტრენდები შემოდის, ის რა განწყობა არის, ის როგორ საუბრობთ, განსაზღვრავს ჩვენს ფიქრს, ჩვენს განწყობას, ჩვენს მოქმედებას და საბოლოო ჯამში, როგორც ინდივიდის, ისე გარკვეული ჯგუფის, ან მთლიანად სოციუმის, წარმართვა შეიძლება სულ მცირე ლინგვისტური მანიპულაციებით და გარკვეული ინექციებით. სარწმუნოება რა შუაშია? მე შეიძლება ვიყო ნებისმიერ რელიგიის წარმომადგენელი, ისე როგორც თქვენ. მაგრამ, ნახეთ, დაზვერვა და კონტრდაზვერვა. ეს არის გავლენათა ბრძოლა. როდესაც ერთი ქვეყანა მისი სადაზვერვო და სპეცსამსახურების საშუალებით ცდილობს მოიპოვოს გავლენა მეორეზე. საქართველოს შემთხვევაში, თუ ვინმეს უნდა რომ მოახდინოს გავლენა მოსახლეობის რაც შეიძლება დიდ მასებზე, სად არის პირველი სამიზნე? მთავარი გავლენის სფერო იქნება ეკლესია ჩვენ შემთხვევაში. სხვა ქვეყანაში ეს უკვე სხვა სიმძიმის წერტილია. შესაბამისად, ძალიან მარტივად, ტრივიალურად მე მგონი გავიგეთ რა არის ეროვნება. ერი.